რას ამ საქმეში არჩანს და დღეს თქვენ ახლა მაგას გაიგებთ, აი მას გავიდა, აი მასე ქონდა ერთი 5 წუთი ლაპარაკი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Და აი რაშიც მე ვთქვი რომ ივანო მერაბიშვილი მეტი ერეოდა საქმეში და ბოლომდე არ მიმოყვანია ეს საქმე და აი მაგასაც ახლა მოგახსენებთ, რაზე იყო მან საუბარი აივანზე. Შეგიძლიათ დავიწყოთ აქ საუბარი და თუ რომ მეკითხებოდა რომ აი ვანო მერაბიშვილი თქვენ მოვლენებით ეს ინექციის სახით დაძინებაზე, ნუ ჯერ იზახოდა რომ ვანო მერაბიშვილი როგორ მოვლენ დავაპატიმროთ. Ნუ ახლა ეს ნუ დაპატიმრება ახლა ვანო მერაბიშვილს აუხსენი, ახლა ეს ნუ არ იყო რეალური, 25 დაცვის თანამშრომელი ყავდა, შეხვიდე დააპატიმრო, ნუ არ იყო და ნუ ახდება ესე რა. Და მე რე თვითონ შემოთავაზა ვითომ აი ნემსი გაუკეთოთო, ნემსიო და თან ხელს ხელს მაჩვენებდა რომ თან ესე შვებოდა რა და აი მაშინ დავეჭვდი მათ რაგითაც რომ რატო აკეთებს ამას, რაღაცა თქმა უნდა და ბოლომდე არ იძახოდა რა და უსმენდი აი უნდა რომ ეთქვა რომ თქვა და მოკლათ ან რაღაც გავაკეთოთ და ბერუს მე შევიკითხე მეთქი თქვენ მეთქი იცით მეც ნემსის გაკეთების მსგავსი ადამიანი, ნუ არაო აი ეს ნემსი გავაკეთოთ ახლაც მანიშნებდა რომ მოვიცილოთო რა. Машин დაუჭი მეთქი თვითონაც მეთქი მუხვან წერს და თვითონაც მუხარ უკვენია და ნუ რაშიც ბოლოს უკვე დაუწუნდი რომ ეს ესე იყო თვითონაც წერდა და ამბობდა თავისი ხოა ეს რა ეს განეიტრალების ეს იყო ეს იყო ეხა მე ადამიანს ველაპარაკები და ნუ მაძლევს თქვა და მოიზე მოდი ესე ვქნათ ხო მე უნდა გამეკეთებია მე მივიღე რომ ეს ის ადამიანმა მომეკლა ის ადამიანი მე იქ უნდა მომეკლა ნუ რამოდენი მე ხა ესო გამეკეთებია დაცვით თან შვიდი კაცი მოსაკლავი გახდებოდა, ნუ ამაზე იყო თემა რა. მე მე თქვენდა ანუ სოდის ხო არა მე და ჩემი სპეციალიზაცია ჯერ შემიგეთო ნუ რამდენი ხალხი გყავს რა და მე უთხარი ხა რამდენი თანამშრომელი მყავდა თავიდან მაგას ჩამედი აი რამდენი თანამშრომელი გყავს რო ნუ შევძლებდი თუ არა მე MVD-ს აღებას ხელში საერთოდ რო მინისტრი უნდა მომეკლა MVD უნდა ჩამეგდო ხელში და მე უნდა მე ხელმძღვანელი და მაგ პერიოდში სათ ამაზე ძალიან იდეა ეს იყო თქვენ